ოპერატორში მუშაობას განაგრძობს, მეცხრე არხი საინფორმაციო სამსახურეს არის ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. უკვე ცნობილია 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები დღეს განათლების მინისტრმა ხატია დეკანოიძემ ბათუმში შეაჯამა. ოფიციალური მონაცემებით 34.431 დარეგისტრირებული აბიტურიენტიდან სტუდენტი გახდა 24.501. დეკანოიძემ აღნიშნა, რომ გამოცდებმა ექსცესების გარეშე ჩაიარა, მისივე განცხადებით ამოქმედდება ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 და აბიტურიენტებს გამოცდების ჩაბარება წლის ნებისმიერ დროს შეეძლებათ. უკვე გამოქვეყნდა იმ სტუდენტების სიაც, რომლებმაც გრანტი მიიღეს. პრესკონფერენციას მაღალი ქულების მქონე სტუდენტებიც ესწრებოდნენ. ერთ-ერთი მათგანი ნატაშა აინიძე 100%-იანი გრანტი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. წელს 24.501 აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71%, რაც შარშანდელ მონაცემებს 5.3% აღემატება. წელს 900-მდე უფრო სწორად აბიტურიენტმა მიიღო სრული 100%-იანი გრანტი. დაახლოებით სახელმწიფოს მიერ 12 მილიონამდეა გამოყოფილი თალბოთ სახელმწიფო გრანტისთვის. წლევანდელი წელი ჩემთვის საკმაოდ დაჭრთული იყო, მაგრამ ფიქრობ, რომ ღირდა ამდენი მუშაობა, იმიტომ რომ ავიღე 100%-იანი გრანტი და მოვხვდი ჩემს საყვარელ უნივერსიტეტში, ეს არის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჰუმანიტარული მეცნიერებების ფაკულტეტი და ფიქრობ, ამ წუთას ვარ ძალიან ბედნიერი და ვფიქრობ, რომ ეს წლევანდელიდან დაწყებული ყველაზე ბედნიერი წელი იქნება ჩემ ცხოვრებაში. ეუთოს სადამკვირვებლო მისია საბოლოო დასკვნას 2 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების მეორე დღეს გააკეთებს. ამ ეტაპზე ეუთო ინფორმაციის მოძიებისა და შეგროვების პროცესია. დამკვირვებლები ინფორმაციას აგროვებენ ოპოზიციური და სახელისუფლებო პარტიებიდან, რომდება და ჯამდება ინფორმაცია ქართულ მედიაში არსებული მდგომარეობის შესახებ. დელეგაციის წევრები ამ ეტაპზე უკომენტაროდ ტოვებენ მმართველი პარტიისა და ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრის დეტალებს და მხოლოდ იმ განცხადებით შემოიფარგლებიან, რომ ეს კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისია. მეცხრეხის ექსკლუზივი ნახეთ მომდევნო გამოშვებებში ფრცლად. Yes, I met yesterday both. უშინ მართლ პარტიას და ოპოზიციურ კოალიციას შეხვდი. ეს არის ჩვენ შორის კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისი. რამდენიმე დღეა თბილისში ვართ და წინასწარ არაფრის შეფასება შეგვიძლია, კონკრეტულ შეფასებას 2 ოქტომბერს გავაკეთებთ. რაც შეეხება ჯარიმებს, ჩვენ გვსმენია ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ საჭიროა მეტი მტკიცებულებები, რის საფუძველზეც დასკვნას გამოვიდანთ. მედიაში არსებულ მდგომარეობაზე ინფორმაციას ყველა წყაროდან ვაგროვებთ და დასკვნა არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდება. სადამკვირვებლო მისია ქართული ოცნების მიერ გადაცემულ მასალებს შეისწავლის, რასაც შესაბამისი რეაგირება მოჰყვება დახურულ ფორმატში. 1 საათს გაგრძელდა ეუთოს დელეგაციისა და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრა. სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის ირაკლი ალასანიას განცხადებით, ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის წარმომადგენლებთან ქვეყანაში წინასაარჩევნო დასრულ ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანია დადებითად აფასებს წინასაარჩევნო მონიტორინგის ადრეულ დაწყებას. გავამახვილეთ ყურადღება რეგიონებში თუ დედაქალაქში შექმნილ ვითარებაზე. ვისაუბრეთ იმ ასე ვთქვა დაჯარიმებებზე და ფინანსურ ზეწოლაზე, რომელსაც კონტროლის პალატა იყენებს ქართული ოცნების წინააღმდეგ. ქონდა საუბარი კონკრეტულად პოლიტიკური ნიშნით დაჭერილ და დაკავებულ და დაპატიმრებულ ჩვენ თანამებრძოლებზე. ეს ყველაფერი მასალები გადაეცა. ეს არის დასაწყისი მონიტორინგის. კიდევ ჩამოვა უამრავი დამკვირვებელი, რომელიც პრაქტიკულად მთელ საქართველოში არ მისცემს ამ რეჟიმს არჩევნების გაყალბების შესაძლებლობას. მანამდე კი ეუთოს სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა შეხვედრა გამართეს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში, როგორც პავლე კუბლაშვილმა განმარტა, ეუთოს ინტერესის სარგანს გასულ წელს განხორციელებული საარჩევნო ცვლილებები წარმოადგენდა. კუბლაშვილის განცხადებით, დამკვირვებლებს საშუალება ექნებათ შეხვდნენ საარჩევნო პროცესში ჩართულ ყველა მხარეს. ჩვენ გავაცანეთ მას მათ ის რეკომენდაციები, რაც თავის დროზე ეუთოს მიერ, ევროპის საბჭოს მიერ იყო შემუშავებული და რაც აისახა ჩვენ კანონმდებლობაში. ამიტომ საუბრის ძირითადი საგანი სწორედ საკანონმდებლობაზე, საკანონმდებლო გარემო იყო, რაც დიდწილად განაპირობებს, რა თქმა უნდა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობას და სამართლიანობას.
ამორჩეულთასია ბის დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისია საკუთარ ბებგვერდზე დღეიდან იმ ამორჩეულთასიას გამოაქვეყნებს, რომლებიც 2009 წელს რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნის გამო სამოქალაქო რეესტრმა ამორჩეულთასიიდან ამოიღო. კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძის თქმით, ასეთი 78714 მოქალაქეა და ისინი კომისიის გადაწყვეტილებით ამორჩეულთა ერთიან სიაში ისევ შეიყვანეს. კონკრეტულ პიროვნებებს შეუძლიათ მოძებნონ საკუთარი თავი პირადი ნომრით და გვარით და დაგზავნონ დადასტურებული ინფორმაცია, რომ ის აქტიური ამომრჩეველია. კომისიაში აცხადებენ, რომ ცესტრომ უკვე დაიწყო საუბნო საარჩევნო კომისიებისთვის კედლის სიების დაბეჭდვა. პრეზიდენტი ხონში მოსახლობასთან შეხვედრისას სიტყვით გამოსვლის დროს უდიდესი ნაწილი პრეზიდენტმა მედიაზე საუბარს დაუთმო. რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი მის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად? რატომ ამახვილებს ყურადღება ზოგიერთი ტელევიზია იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიყავთ? ვინ არიან დეგრადირებული მეგრელები ან ის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? სააკაშვილი მედიას საკუთარი სიმართლით თავის დაწყნარებას ურჩევს. ეს ჩვენი ხა ესენი ვისაც? ვინ შეჩეულია ყველაფრის ყიდვას? ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება. რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესა დაბილად იყიდება და იძახიან. ავიდა სიმაში, რა ქვია. ავიდა სვანეთში. დახვდა მიშას ბევრი ხალხი. არ იყვნენ ეგენი სვანები, ეგენი იყვნენ თულმე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მომყავს. აჭარაში შევიდა. აჭარაში თბილისიდან ჩამიყვანია ხალხი 9 საათ სავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის. ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხალება. ორი თავდასხმა ჟურნალისტებზე ალექსეევკის დასახლებაში ინფოცხრის ჟურნალისტებს ახალგაზრდა თალი და მამაკაცი დაუსწორდნენ. დაზიანებულია ვიდეოკამერა. გადამღები ჯგუფი კოალიცია ქართული ოცნების წევრი ზურა ბაბაშიძის მოსახლეობასთან შეხვედრის დასაშუქებლად მივიდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ იმ დღეს ეს შეხვედრა საერთოდ არ იყო დაგეგმილი. ამდრომდე გაურკვეველია საერთოდ ვინ გამოაკრა ეს განცხადება. აღსანიშნავია, რომ რესპონდენტები შეკითხვებზე გაურკვევლად პასუხობდნენ. შემდეგ კი გადამღები ჯგუფი მათ თავად დაიყვანეს შენობაში და თხოვდნენ გადაეღოთ, რა პირობებში უწევდათ ცხოვრება. თუმცა იმ ახალგაზრდა თალმა, რომელიც თითქოს ყველაზე მეტად იყო განაწყენებული ხელისუფლებაზე და ჩართული კამერის წინაც ყველაზე მეტად აქტიურობდა, მოულოდნელად თავს დაესხა ჟურნალისტებს. დაზარალებული ჟურნალისტები საკუთარი უფლებების დაცვას ითხოვენ. მორალი დაპირისპირება მოყვა ერთი და იგივე გადაღებაზე ინფოცხრისა და ფსევდო ინფოცხრის ჟურნალისტების შეხვედრას. შემთხვევა სადარეჯოს რაიონში, სოფელ იურმუღანლოში, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის თინა ხიდაშელის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს მოხდა. ფსევდო ინფოცხრის თანამშრომლების ვინაობის გარკვევას დეპუტატობის კანდიდატი შეეცადა გოგონა, რომელიც თავ ჟურნალისტად ასახებდა. გადაღებაზე მიკროფონი არ აღმოაჩნდა. მის მძღოლში არც მართვის მოწმობა, არც მანქანის ტექნიკური პასპორტი და არც პირადობის დამადასტურებელი რაიმე მოწმობა. გარდა ამისა, ისინი ამბობენ, რომ ოფისის საერთოდ არ აქვთ. გითხარით, რომ პრობლემა არ იქნება და პირველში. ხო არის უფლება ჩემი, რომ არა უფლება, იმიტომ რომ ჩვენი სახელი დადიხარ და არა ეს თქვენი უფლება. თქვენი სახელი როგორ დავდივარ? აი უყურე როგორ დადიხარ და აი ჩავლები. შეხედე. აი ეს პირიქით ხო? აი ესე დადიხარ ამათი სახელი. ოღონ ცოტა ზომაში რაღაცა პატარაა თქვენი და უფრო დიდები ეკონომიას აკეთებენ, რატო არ დაბეჭდეს? თქვენ რა ამბობენ პოლიციის თანამშრომელიო? აბასაბუთი მე ჩვენთ. აქ არ მოხდა. როგორ არა გაქი ხაბა, როგორ ხარ ეგრე საჭესთან, რომ არც აბუთი გაქ არაფერი? არაფერი. მართვის მოწმობა არა გაქ? ეხლა ეგეც წესი რო არს. არა, ეგეც წესი არ არის ხა, რომ საჭუთ არაფერი არ აქონდეს. არც პასპორტი არა გაქ მანქანის? არ არსებული ამბავი. არ მაშ დავრაკავ ხო პატრულში და ვეტყვი, რომ დაგაკავონ, იმიტომ რომ უკანონოდ მართავ მანქანას. რამდენიმე მსგავსი ინციდენტის და გაურკვევლობის შემდეგ სააგენტომ საკპატენტს მიმართა. საკპატენტმა ინფოცხრის მიმართვა დაარტყმოყოფილა და სასაქონლო ნიშანის საკუთრების უფლებით დაუგანონა. საქართველოს კანონი სასაქონლო ნიშნის შესახებ განმარტავს, რომ განსაკუთრებული უფლების მქონე პირს შეუძლია აუგზალოს მესამე პირს მისი თანხმობის გარეშე სამოქალაქო ბრუნვაში გამოიყენოს მისი მსგავსი სასაქონლო ნიშანი. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 15 აგვისტოს მედია სივრცეში ინფოცხრის სუროგატი მედია საშუალება გაჩნდა და შეიქმნა იმის საშიშროება, რომ მომხმარებელი შეცდომაში შესულიყო. იური
ტურისტების განმარტებით ინფოცხრას ამერიდან იცავს საქართველოს კანონი სასაქონლო ნიშნის შესახებ. სპეციალური კანონი სასაქონლო ნიშნების შესახებ, რომლის მიხედვითაც თქვენ გაგაჩნიათ განსაკუთრებული უფლება სასაქონლო ნიშნების და სრული უფლება აუკრძალოთ ნებისმიერ მესამე პირს ასეთი ან მსგავსი ნიშნის გამოყენებით. მაშინ როდესაც უკვე სასაქონლო ნიშანი ინფოცხრას აქვს დარეგისტრირებული საქპატენტში, რა თქმა უნდა, აი რეგისტრაციის დღიდან, როგორც უკვე ახსენეთ, რეგისტრაციის დღიდან უკვე განსაკუთრებული უფლებები წარმოეშვა კომპანიას და შესაბამისად მას აქვს შესაძლებლობა იდაოს ნიშნის გამოყენების თაობაზე. ამზაფხულს უკვე მეორედ ჩარგალში ბაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველების საყვარელი მწერლის სახმუზეუმში 14 ივლისს იყრიბებიან. წელს ბაჟაობა ჩარგალში შეტრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ბაჟას სახმუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ბაჟას შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ბაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისძიებები ჩარგალში 12 საათიდან დაიწყო. ჭიდაობის, მკლავჭიდისა და დოღის შემდეგ ადგილობრივი შემოქმედებითი კოლექტივები კონცერტს მართავენ. პოეტები და მწერლები ვაჟაფშაველას შემოქმედებაზე საუბრობენ. დღესასწაულზე ხალხური რეწვის ოსტატები თავიანთ შემოქმედებას გამოფენენ. ეთერში ახალი სამზე წინასაარჩევნო მესიჯები და ქართული ოცნების სოფლის განვითარების მილიარდიანი პროგრამა ირაკლი ალასანია სოფელ ორულში მოსახლეობას შეხვდა. სამაგრელოში კოალიცია ქართული ოცნების ფართომასშტაბიანი მანიფესტაცია, ანუ როგორც მას ალასანია მოწოდა, ქართული ოცნების სოლიდარობის აქცია 9 სექტემბერს გაიმართება. ალასანია ამბობს, რომ ზუგდიდის აქცია სხვა რეგიონებისგან გამორჩეული და მასშტაბური იქნება. კოალიციის ლიდერი სამაგრელოს სოფლებში დადის და პირადად თხოვს ადგილობრივებს 1 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე მივიდნენ და გააკეთონ პირადი არჩევნები. რადგან მათი მონაწილეობა ქვეყნის მომავლისთვის მნიშვნელოვანი იქნება. თქვენ ისით, რომ ყველგან ჩვენი აქციები არის უკიდურესად მოწესრიგებული, ორგანიზებული, თავისი უსაფრთხოებით, თავისი დასუფთავებით ამას შეირდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ენერგია და შრომა და მე დარწმუნებულია, რომ ზუგდიდის სოლიდარობის აქცია, რასაც მე ვარქმევ, აი დიდი სოლიდარობის, მრავალ 10000-იანი სოლიდარობის აქცია იქნება ყველაზე უფრო გამორჩეული, ყველაზე უფრო ხმამაღალი და ყველაზე უფრო შემკვრელი საზოგადოება. როდესაც იგი არასის ახალი ფორმა ქართული ოცნების წინააღმდეგ სენატში კოალიციის დეპუტატობის კანდიდატთან სასაუბროდ შეკრებილ ადამიანებს ქვები დაუშინეს. გურა მოდიშარია სოფელ მენჩი სასტუმრო კოლხიდაში მცხოვრებ დევნილებს წინასაარჩევნო პროგრამას აცნობდა. თუმცა შეკრებილ საზოგადოებას ადგილობრივი მკვიდრი სოსო ლუკავა შეუერთდა და ეს შეხვედრა გააპროტესტა. ამის მერე ის 8 სართულიანი სასტუმროს მეხუთე სართულზე ავიდა, სახეზე შავი ნაჭერი აიფარა და აივნიდან ქვების სროლა დაიწყო. ლუკავა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, მოგვიანებით კი პოლიციაში განაცხადეს, რომ ინციდენტის დროს მამაკაცი არაფრიზელ მდგომარეობაში იყო. მე ვსაუბრობდი მაშინ, როდესაც რაღაც გავიგონე, რომ ხმაური გავიგონე, შენ რაღაც საგნის დაცემის ხმა და რომ მოვიხედე, რომელიღაც კაცი, რომელიც ადრე ჩამოვიდა ჩვენთან, რა ვიცი, ჯერ რაღაც კითხვა უნდა და მე ვერ გაიგო რა ის, მე მგონია რომ ნასვამი იყო, რომელიღაც სართულიდან ისრო და ქვეყ ნასვამია რა. დამიტომ ხო ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ კანონის ფარგლებში, ვიცით რაც მოხდა, ყველაფერი დავირკვიეთ. იმედია რომ ობიექტურად ჩატარდება გამოძიება, არავითარ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ქართული ოცნება, ქრისტიან დემოკრატები, ნაციონალები, ვინც არ უნდა მოვიდეს, არავის არ აქვს იმის უფლება რომ ადამიანს ქვები დაუშინოს. ისო ინფოცხრის მანქანას ისიც დააფიქსირა კამერამ, რომ ინფოცხრის მანქანაზე არის ნამსხვრევები, სიძახთა რაგინდათ ჩემგან, მე ბავშვები იდგნენ აქ მაისურებით ხელში და რომელიმე ბავშვს არ აქვს უშლობა, ბავშვი იქნებოდა თუ დიდი, რომ მოხვედროდა ეს ლოდი, ის ადგილზევე გარდაეცვლებოდა. ამორჩეულთან შეხვედრებს განაგრძობს ვია ძიძიგურიც. კოალიციის საარჩევნო პროგრამა მანამდეჯერად რუსთავში 17 მიკრორაიონის და მეგობრობის ქუჩების მცხოვრებლებს გააცნო. უმუშევრობა და მაღალი კომუნალური გადასახადები მოსახლეობა ქართული ოცნებისგან ამ პრობლემების მოგვარებას ითხოვს. ძიძიგური ამორჩეულს დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში კოალიცია მათ პრობლემებს მოაგვარებს. ეს არის სტიქიური უმუშევრობის ზონა, რუსთავი, ასე შეიძლება ითქვას, და აქედან გამომდინარე ძალიან ძიმე გაუსაძლისი პირობები არის ხალხისათვის. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არის გამოსავალი რუსთავისთვის და მთელი საქართველოსთვის.
ამორჩეულთან შეხვედრა გამართა გორში ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატმა სოსო ბახტანდიშვილმა ისტორიის რაიონის სოფლებში, სობიში, ზეღდულეთსა და ახალსოფელში. იმყოფებოდა მოსახლეობამ ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატთან სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემებზე ისაუბრა. შიმშილობა არის ჩვენ სოფელში, კი არა ყველა. წყალი არ არის, თუ კი რამე მოყავს, ხო? ამაზე აი ახლა წყალი რო არ არის, ის ფუჭდება. ხო დედა, უსრო იმას იყიდი, რა ქვია, ნისიათ და უკვე ჩვენი და მაღაზიაში შედიხარ, ნისიათი ხე ყველაფერსა, ეს არის სიკვდილი უკვე ჩვენი. ქართველი ხარ. ქართლის ალბათ ყველა სოფელი არის ერთ და იგივე პრობლემის წინაშე დამდგარი, ეს არის სარწყავი წყლის და სასმელი წყლის უქონლობა და გლეხკაც, როდესაც სარწყავი წყალი არ აქვს, მისი სოფელში ცხოვრება აზრს კარგავს. ამიტომ მთელი სოფელი დგას ფეხზე და 1 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილს და კოალიცია ქართულ ოცნებას აძლევს მას იმ იმედით, რომ ამ სოფელში დაბრუნების ღირსეული ცხოვრების და სიკეთის დრო დაბრუნდეს. კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა ცადერის რამდენიმე სოფელი მოინახულეს მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად შეხვედრა სოფელ ზუბში, ალპანასა და საირმეში დაიმართა. მობილური ჯგუფის წევრებმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტების სოფლის განვითარების პროგრამა გააცნეს. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ადგილობრივებს არჩევნებში მონაწილეობა და საკუთარი არჩევანის გაკეთების დენა უწოდეს. ხდება აბსოლუტური იგნორირება კანონის და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებს, რომელთაც არანაირი არჩევითი ორგანოა და არანაირი უფლება არ აქვს, რომ ხალხს მოახვიოს თავისი აზრები და კეთილგანწყობა თავისი ნაციონალების მიმართ, დადიან კარდაკარ, აშინებენ ამ ხალხს და ეუბნებიან, რომ არ უნდა გამოვიდნენ შეხვედრებზე. ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნდება ის 2 მილიონი ადამიანი, რომლებიც ოჯახის არჩენად საქართველოდან არის წასული. კოალიციის მთავარი მესიჯები ამორჩეულ სოსო ჯაჭვიანმა გააცნო. ბლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობაში ხვდა მათ პრობლემებს, რაიცნო და თავისი წინა საარჩენო პროგრამა წარუდგინა. ჯაჭვიანმა ბიძინა ივანიშვილის იმ ქველმოქმედებაზეც ისაუბრა, რომელსაც პარტიის ლიდერი გაუხმაურებლად ეწეოდა. დიდი ხანია უკვე ხვდებით მოსახლეობას, პრობლემები არის უზღვავი. რაც პრობლემებია საქართველოში, იგივე პრობლემებია გლდანში. მას მიწერ ბატონ ივანიშვილს. რატომ? არის პიროვნება. რო ხედავ, რო საქართველოზე ბევრი რაღაცას ლაპარაკობენ, მაგრამ მე ცენტრს მნიშვნელობა არ აქვს მაგას. გამაღიზიანებელია ის სიტყვები, პრეზიდენტი კაცი, რო გამოდის და სახალხოდ ყვირის და ახალგაზრდებს ერთმანეთის დაჯახებისკენ მოუწევს, ეს არასწორი არის. ის უნდა გამოვიდეს და ტკბილად ილაპარაკოს. ერთში ახალი სამზე საარჩევნო სუბიექტის ჯონდი ბაღათურია ქართული დასის ცენტრალური საარჩევნო შტაბის პრეზენტაცია. შტაბი პოლიტიკური პარტიის განახლებული საქართველოსთვის ოფისში განთავსდება, რომლის წევრებიც არჩევნებში ჯონდი ბაღათურია ქართული დასის სიით მიიღებენ მონაწილეობას. როგორც ბაღათურიამ განაცხადა, მათ უკვე გახსნილი აქვთ 53 ოფისი და დანარჩენი ოფისების გახსნაც უახლოეს მომავალში იგეგმება. ამასთან ბაღათურიამ დღეს იმ ინიციატივებსა და შეთავაზებებზე ისაუბრა, რომლებიც ქართულ დასს აქვს. მისი თქმით, პოლიტიკური მოძრაობა იმ საარჩევნო ოლქებში, სადაც ოპოზიციური პარტიების თავმჯდომარეები იქნებიან მაჟორიტარობის კანდიდატებს, არ დაასახელებს. ჩვენ არ გინდა თქვა, რომ სააკაშვილი დიდი ხანია უკვე გადაიქცა კორუფციის, უსამართლობის, ძალმომრეობის და სიცრუის სიმბოლოდ. ამიტომ ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თითოეული ქართველის, თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ჩართვას აი ამ საარჩევნო კამპანიაში, რომელიც რეალურად არის ბრძოლა. ეს არის ბრძოლა ქვეყნის გადარჩენისთვის, ეს არის ბრძოლა ქვეყნის განთავისუფლებისთვის. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა კავშირს პარტია განახლებულ საქართველოსთან, ქალბატონ ნანასთან. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და ქვეყნისთვის კავშირს მინდია გულუასთან. ლეიბორისტული პარტია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეას მიმართავს. პარტიის აღმასრულებელი მდივნის ბატა ჯიბლაძის თქმით, 2008 წელს ევროპის სასამართლომ ლეიბორისტების საარჩევნო გაყალბების მსხვერპლაცნო. ჯიბლაძე ეუთოს საპარლამენტო ასამბლეისგან აღნიშნულ გადაწყვეტილების შეფასებას მოითხოვს. გახსოვთ 23 ნოემბერს და ჩვენ დავანტომოსულიყვნენ მონაწილეობა მიიღო ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა ჩვენს ქვეყანაში შექმნილ საარჩევნო ვითარებას ლენინიზმი უწოდა. გვაინტერესებს, რატომ არაკეთებდა ეუთო ამგვარ განცხადებებს, როდესაც შევარდნაძე, სააკაშვილი, ივანიშვილის ტრიო მასობრივად აყალბებდა ყველა არჩევნებს. გაგცენ პასუხი, რას ფიქრობენ ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ლეიბორისტული პარტიის საარჩევნო გაყალბების მსხვერპლად აღიარების შესახებ
და რატომ არ გვიცხადებენ ამდენი ხანი სოლიდარობას. Christian Democratic მოძრაობის დილდანის მაჟორიტარობის კანდიდატი ინდრ რიროლია თანაგუნდელებთან ერთად დილდანის მოსახლეობას შეხვდა. ამორჩეულთა შეხვედრა ახმეტელის თეატრში გაიმართა. ინდრ რიროლიამ ლევან დებხვაძემ, გიორგი ახლადიანმა და მარდა ანიტაშვილმა დილდანელებს სიტყვით მიმართეს და Christian Democratების საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ინდრ რიროლიამ სიტყვით გამოსვლისას დილდანელებს მისი პირადი ტელეფონის ნომერიც გამოუცხადა, რათა ამორჩეულებმა მასთან ნებისმიერ თემაზე პირადად შეძლონ დაკავშირება. როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. მოდიან ამომრჩეველთან, პირდებიან, მერე კი არავის აღარ ახსოვს ხალხი. მე მინდა რომ ვიყო ამომრჩეველთან ისეთივე ურთიერთობაში, როგორიც ვიყავი წლების განმავლობაში, როცა ვამბობდი თეთრზე თეთრს და შავზე შავს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ძალიან სამართლიანი ადამიანი, რასაც ამბობს, მე მაქვს იმედი რომ ეს გაამართლებს მის დანაპირებს. Политикури коалиция თავისუფალი საქართველოს ლიდერმა ახალკუკავამ გურიაში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ჩოხატაურში გუბა ზმერგრელიძე, ლანჩხუთში მინდია ჭეჭაღმაძე, ოზურგეთში კი კახა ბურჯალიანი ებრძოლებენ მანდატის მოსაპოვებლად. კუკავას თქმით, მისი მიზანია სააკაშვილის რეჟიმის დასრულება. იგი პოლიტიკურ პარტიებს 1 ოქტომბერს მოუწოდებს გაერთიანებისკენ, რათა დაცული იყოს თითოეული ხმა და ხელისუფლებამ არჩევნების დაყალბება ვერ მოახერხოს. ოზურგეთში კახა ბურჯალიანის კანდიდატურა, ლანჩხუთში იქნება მინდია ჭეჭაღმაძე, ჩოხატაურში იქნება გუბა ზმერგრელიძე. ყველა ეს ადამიანები, მე თვითონაც ნახეთ, არის კარგი აკადემიური ადამიანები, არ არის შემთხვევით მოხვედრილი ადამიანები პოლიტიკაში. ვიყო განსხვავებული, სრულიად განსხვავებული დეპუტატი ჩოხატაურის რაიონში, იმიტომ რომ წლების მანძილზე ფაქტიურად ჩოხატაურის დეპუტატი არ ყოლია. არისო მისი მუშაობა ხელშესახები, არ ეთყო და ხალხს არ ეთყობოდა საზოგადოებას. ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით კიდევ ერთი ინიციატივით გამოდიან. პარტიის ქუთაისის ორგანიზაცია ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს ავტოფარხნის დასახლებაში ყოფილი სატელეფონო სადგურის შენობა მსურველ სიმბოლურ ფასად კვადრატული მეტრი ერთლარად გადასცეს. მემარჯვენეების განცხადებით, ეს მცირე ბიზნეს განვითარების საშუალებას მისცემს, მცირე და დასაქმებას შეუწყობს ხელს. აღნიშნული შენობა საბჭოთა პერიოდში აშენდა და მას შემდეგ აუთვისებელია. ბიზნეს ხელისუფლებამ და უფრო მეტად ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის, რომ აი ეს პარტი ბოლო 8 წლის განმავლობაში, როცა ისინი ბიზნესის განვითარებით იწონებენ თავს, ეს პარტი ყოფილიყო ათვისებული. ეს არის 5000 კვადრატულ მეტრიანი პარტი, სადაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა განხორციელდეს. ხმაურიანი იყო ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის მოსახლეობასთან გამართული შეხვედრა. მამუკაჩი ქოვანმა წინა საარჩევნო პროგრამა მე-17 მიკრორაიონის ამომრჩევლებს დააცნო. ადგილობრივების ძირითადი პრობლემა უმუშევრობა. რუსთაველები უკმაყოფილებას გამოხატავდნენ შიდა კვარტლური გზების მოუწესრიგებლობისა და უხარისხო შესრულებული სამუშაოების გამო. ყველაზე ცუდი გზა არის იქ. ეხლა რო წვიმა იყო, წყალი იდგა 100-ი, აი საშინელი ტბა დგება იქ. ზუსტად ის დაგვიტოვეს გაუკეთებელი. თორე ამა ეს რო გაკეთა 100-ია მომა, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ იქა? პადიაში ვერ შევდივართ ფიზიკურად. სამი სადარბაზოს გაუკეთდა ჭერი, დაიხურა, ეს ორი წლის უკან მოხდა. ჩვენი პადიაში დარჩა, დღემდე ვარ გადაუხურავ ჭერში. ჩამოდის წყალი. პრომნიშოვანი პრობლემებია, ეს არის ის რომ ხალხი დაუსაქმებელია, ეს არის ის რომ ჩანდაცვის პრობლემები აქვს, ანუ ადამიანი ვერ მიდის საავადმყოფოში. შესაბამისად აქ ვისაუბრეთ სოფლის მეურნეობის პროგრამაზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იქნება ძირითადი აქცენტი გაკეთებული ქვეყნის ხელისუფლების მიერ. ერთანაპიროზე ვიდრეთ, ჩვენ ერთნი ვართ, ასე მიმართა ჯგუფშინის ხელმძღვანელმა ზაზა მიმინოშვილმა ზუგდიდში გამართულ კონცერტზე მისულ ადამიანებს. ჟურნალისტებთან საუბრისას მიმინოშვილმა კონცერტისთვის ხელისშემშლელ გარემოებებზე ისაუბრა. მისი თქმით, მიუხედავად ყველაფრისა, კონცერტი ემოციური გამოვიდა და საზოგადოებისგან დადებითი მოხდი მოდიოდა. ჯგუფშინის კონცერტი გუშინ 1 საათის დაგვიანებით დაიწყო. თავდაპირველად მთავარ მოედანზე მოსახლეობის საკმარისი რაოდენობა ვერ შეიძლება, რადგან ზუგდიდში ტრანსპორტი დილიდან არ მოძრაობდა შიდა რეისების გაუქმების მიზნით. ეს ხელისუფლების დავალებით ანატლიის მიმართულებით ყვითელი ავტობუსების უფასო მომსახურება გახდა. შენ გვაკლი ხარ, მოდი ჩვენთან და დადექი. შემოერთდი ამ ერთხმას. ჩვენთან დადექი ყველა ხალხი. ჩვენ გვევარ ისიც არ. არც ერთ მხარეს, ერთ მხარეს გვევარ, საქართველოს გვევარ. ეს არის ერთადერთი მხარე, ხალხო. ძალიან რთული იყო დაწყება,
ძალიან ცოტა დრო იყო ორგანიზებისთვის, მომზადებისთვის. იყო ცოტა ხელშემშლელი ფაქტორებიც უნდა ვაღიაროთ. გვიან მივიღეთ ძალიან პასუხი გამგეობიდან და რიგი სხვა საკითხები იყო, მაგრამ მიხვდათ ამისა. ხედავთ რამდენი ხალხი არის მოსული. ძალიან გულსადგენია ის რაც ხდება. ხდება კერძოდ ის რომ სამწუხაროდ სრულად გაუგებარი და გაუგონა რეფორმით ცდილობს ხელისუფლება ებრძოლოს საკუთარ ხალხს. ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ნაწილს ჩვენი მოსახლეობისას აი ესეთი ფორმით ხელი შეუშალოს. მათთვისაც ძალიან საინტერესო აქციას მინდა გითხრათ. სახელმწიფო კუთვნილი მარცვლეული შემნახველი ცენტრები წელს მომსახურების თანხაში ამცირებენ. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ლანუდეხის მარცვლეული შემნახველ ცენტრში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, სიმინდის გამოშრობა რვიდან ხუთ თეთრამდე შემცირდება, მარცვლეულის ერთი თვით შენახვის ფასიტი ერთი თეთრიდან 0.5 თეთრამდე დაიძლევს. ფერმერებს მარცვლეული შემნახველი 4 ცენტრი მომსახურება, აღნიშნული ცენტრები აბაშაში, გორში, სართიჭალასა და ლანუდეხში განთავსდება. ჩვენ გადავწყვიტეთ გავაიაფოთ გაშრობის ღირებულებას და შენახვის ღირებულებას. გაშრობა, ესე იგი, 8 თეთრის მაგივრად ეღირება 5 თეთრი, შენახვა 1 თეთრის მაგივრად ეღირება 9 თეთრი თვეში. დასაქმების მინისტრის მოადრილე ნიკა რამიშველმა ცარდერი მოინახულა შეხვედრა გრიგოლ მდივნის სახელობის თეატრში გაიმართა და ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრის შემდეგ კი მინისტრის მოადრილემ განმარტა, რომ თანამშრომლებს შეხვდა და სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შევსების შესახებ მიმსჯელა. თეატრიდან გამოსულთა უმეტესობამ კომენტარის გაკეთება არის სურვა. ოფისის ყველა ოჯახში მისვლა, ყველა სამუშაოს მაძიებლის ანკეტირება და მაგერ ბაზარში მოხვედრა იმისთვის, რომ ბაზები დავამუშავოთ, გავიგოთ ვინ ყავს მოსახლეობა, მივცეთ მათ საშუალება დასაქმების. აი, ჩვენ სამუშაოს შეხვედრა იყო ანკეტირების პროცესის მონიტორინგისთვის და ბაზების შევსებისთვის, რომ შეიქმნას ის ბაზა, რომელზეც ჩვენი სამინისტრო მუშაობს აქტიურად. შვედი არასამთავრობო ორგანიზაცია თამარ ტაიტაციშვილის საქმეზე სასამართლო დაცვის პრეცედენტის შექმნას მოითხოვს. როგორც ტაიტაციშვილის ადვოკატი აცხადებს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ფობულეთის საზოგადოებრივი კოლეჯის დირექტორის მოადრილის თანამდებობიდან პოლიტიკური ნიშნით რაათავისუფლეს. პეტიცია, რომელსაც ხელს შვედი არასამთავრობო აწერს, განათლების მინისტრს დაურზავნეს. პეტიციის ხელმომწერები საქმის შესწავლას და თანამშრომლების პოლიტიკური ნიშნით რაათავისუფლების აღმოფხვას მოითხოვენ. თამარ ტაიტაციშვილი სამსახურიდან დაახლოებით 3 თვის წინ რაათავისუფლეს. ადვოკატის განცხადებით ამის მიზეზი ტაიტაციშვილის ოჯახის ნათესავის ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა გახდა. საუბარია ოჯახის ორგანიზაციები მოითხოვენ შეწყდეს უკანონო მოტივაციით გათავისუფლებული კადრები აღნიშნული სისტემიდან და მოხდეს თამარ კაიკაციშვილის საქმის ობიექტურად შესწავლა და რეაგირება. მეორე მხრივ კი არასამთავრობო სექტორი მიმართავს სასამართლოს ერთხელ მაინც მოახდინოს პრეცედენტული გადაწყვეტილების მიღება. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში ზუსტად 6-ზე დავბრუნდებით, მეტროებით გავხდებით მაგით.